საღამომშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მივესალმები სრულიად საქართველოს, ყველა რეგიონს, ქალაქს, სოფელს. მივესალმები უცხოეთში მყოფ ჩვენს თანამემამულეებს. მივესალმები საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ბატონ ირაკლი კობახიძეს, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ შალვა პაპუაშვილს. განსაკუთრებული პატივისცემით მივესალმები თბილისს. განსაკუთრებული სიყვარულით მივესალმები აქ მყოფ პატარებს, რომელთა გაბწყინებული, გალაღებული, ბედნიერი სახეები ახალი წლის მოლოდინი სიკეთით ავსებს ჩვენს ულამაზეს დედაქალაქს. სულ რამდენიმე წუთში აინთება დედაქალაქის მთავარი ნაძვისხე. ასევე დღეიდან გაიხსნება საახალწლო სოფელი, რომელიც ყოველთვის განსაკუთრებულ მოგონებებთან, განსაკუთრებულ ემოციებთან არის დაკავშირებული და დარწმუნებული ვარ, წელსაც განსაკუთრებული იქნება ჩვენი დედაქალაქი. ნაძვისხის ანთებისას ყოველთვის იფიქრებენ სურვილებს. ცხადია, სურვილები ბევრია, მაგრამ არის ერთი განსაკუთრებული. ეს არის მშვიდობა. რადგან მშვიდობას მოაქვს სიკეთე, მშვიდობას მოაქვს განვითარება, მშვიდობას მოაქვს წინსვლა და კეთილდღეობა. და ამ მშვიდობას უფევდეს სრულიად საქართველოში, მთელ სოფლიოში, სიკეთით სავსე იყოს ჩვენი ულამაზესი თბილისი და ჩვენი საქართველო. გილოცავთ მეგობრებო წინასწარ შობა ახალ წელს, გილოცავთ საახალწლო დღეების დაწყებას. ახლა კი ერთად დავითვალოთ, ერთად მივიდეთ ღილაკთან და ავანთოთ ჩვენი ულამაზესი. დაგვიბრუნეთ გასაღები, თქვენ გადაინაცვლეთ ღილაკთან და ჩვენ ერთად ავითვლით 10-დან 0-მდე. დავიწყოთ მაშინ. და ერთად ავანთოთ ჩვენი ძვირფასი ულამაზესი ნაძვისხე. 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. და მაყურებელს გითხრათ, რომ დღეიდან 7 იანვრის ჩათვლით საშობაო სოფელი გელოდებათ, სადაც ულამაზესი გარემო და სხვადასხვა საინტერესო აქტივობა დაგხვდება. ყველა ბავშვს და არა მარტო ბავშვს დღეიდან 7 იანვრის ჩათვლით საახალწლო სოფელი ელის ყველას ჩვენ კი გილოცავთ დამდეგ 2026 წელს. ბედნიერების მომდანი იყოს შობა ახალი წელი. ნახვამდის. გილოცავთ, დიდი მადლობა. Pipki gavstams Shteba da klepa Shens kotsnas gavs Pipke bitzviva Quis halabstmas Gatsidam tware Chagui gravstwas სახელი ეკვა რომ მომწონხარ მე მინდოდა შენ თვის ჩუმად მეთქვა
მოდიოდი და მე დიდხანს მოყვებოდი უკან შეგეჭირა ხელში თეთრი ოცნებების უკა მერე ჩუმად დაგიძახე რომ მომწონხარ ისევ შენ კი მთვარეს როგორც ბავშვი ისე გაეკიდე